კომუნიკაციების კომისია, სადაც განიხილება ქართული ოცნების საჩივარი TV ფორმულას, ტელეკომპანია პირველისა და მთავარის წინააღმდეგ პირველი TV პირველი საკითხი განიხილება ქეთი ნადიბაიძე ადევნებს თვალს ამ განხილვას. ის გვეტყვის რა ხდება ახლა სხდომაზე. პირველივე შესაძლებლობისთანავე კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარემ კახა ბექაურმა გამოთქვა საკუთარი პოზიცია ქართული ოცნების ახალ კანონთან დაკავშირებით, რომ ის არ ეწინააღმდეგება სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას. ეს განაცხადა ბექაურმა TV პირველის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელის ნოდარ მელაძის განცხადების საპასუხოდ, რომელმაც ამ კანონს უწოდა ქართული ოცნების მხრიდან კრიტიკული მედიისთვის ცენზურის დაწესების მცდელობა. მან ილაპარაკა ასევე იმ მძიმე სამუშაო პირობებთან დაკავშირებით, რომელიც ქართული ოცნების პირობებში ექმნება კრიტიკულ მედიას და დაიმსახურა კახა ბექაურის საყვედური, რომ ეს არის პოლიტიკური განცხადებები და კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის სხდომის ფორმატში ეს საკითხები არ არის განსახილველი. ქართულ ოცნებას დღევანდელ სხდომაზე წარმოადგენს ნათია ბოკუჩავა, რომელმაც ეს მისია ანდო პირადად პარტიის თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ. მან დღეს ილაპარაკა უკვე სხდომაზე იმ პრეტენზიებთან დაკავშირებით, რომელიც სარჩელშიც არის მოყვანილი და კრიტიკულ მედიასთან აქვს პარტიას. ყოველივე ეს წარმოდგენილი დარღვევები, რა თქმა უნდა, წინამდებობაში მოდის მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის 54 მუხლის მეორე პუნქტთან. გარდა ამისა, რომ არ ხდება ფაქტისა და აზრის გამიჯნვა, ამ საინფორმაციო გამოშვებებში სხვა დარღვევებსაც აქვს ადგილი და მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებითაც, მოგეხსენებათ ეს ახალი ამბების პროგრამას ეხება. ეს ხდება მიკერძოებით, სამართლიანობის პრინციპის გვერდისავრით, მხოლოდ მართველი პარტიის ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო პოზიციის გამოხატვით, რაც არის ასევე მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის 54 მუხლის პირველი და მეხუთე პუნქტების დარღვევა. მე არ ვიცი თქვენ ჟურნალისტიკის შესახებ ვინგიამბოთ ქალბატონ ნათია, მაგრამ ჟურნალისტიკა პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ ჟურნალისტებმა თავისუფალ და უსაფრთხო გარემოში უნდა იმუშაონ. თქვენ საუბრობდით პირველ და მეორე კურსზე რა ისწავლება თქვენგან და თქვენი პარტიისაგან, ჩვენ ჟურნალისტიკა არ გვესწავლება. ეს კარგად აიმახსოვრეთ. მეორე, როდესაც საუბრობთ აქ მაგალითებზე, რომელიც არის საფრანგეთის მაგალითები თუ სხვა ევროკავშირის წევრი მაგალითები, საფრანგეთსა და ევროკავშირის სხვა წევრ ქვეყნებში ჟურნალისტებს პირდაპირ ეთერში არ ტლავენ. შეგახსენებთ, თქვენ იმ პოლიტიკურ გუნდს წარმოადგენთ, რომელიც ახლა ცენზურის დაწესებას ცდილობს ჩვენთვის, რომელიც აი ამ ოთახში ჩემს გვერდიძის მაკაჩიტლაძე პირდაპირ ეთერში რომ ტლავდნენ მას 6 თვის წინ და ჩვენს ოპერატორს, ის საქმე დღემდე არ გამოუძიებია. დღეს თქვენ ამ გუნდს ადვოკატირებთ, რომელიც ჟურნალისტის პირდაპირ ეთერში მკვლელობის საქმეს უკვე 6 თვე არიძიებს. მე აღარ წავალ უფრო შორს და მკვლელობის თავდასხმის, ჯგუფური თავდასხმის ორგანიზატორების და თქვენი პარტიის კავშირებზე აღარ ვლაპარაკ. ჩემი თხოვნა, რომ ეს დროც ადმინისტრაციული წარმოების პროცესიც, თქვენი დროც, ჩვენი დროც გამოვიყენოთ იმისთვის, რომ საქმე გავაკეთოთ და საქმე ის არის, რომ ჩვენ სწორი პრაქტიკა დავამკვიდროთ. ამიტომ ძალიან გთხოვთ, პოლიტიკური გადაწყვეტილებები, გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებული საკითხები, აქ ნუ განვიხილოთ, ეს არ არის ის ადგილი, სადაც ამ თემაზე დისკუსიები უნდა გავმართოთ და უნდა მოვისმინოთ. ეს კანონი ერთ სიტყვით და დავასრულებ, რომ ეს ამ კანონს გამოხატვის თავისუფლებასთან საერთოდ არ აქვს არანაირი პრობლემა. გამოხატვის თავისუფლების სტანდარტში, ევროპულ სტანდარტში ეს ზის, ქვეყანაში ზუსტად იგივე ნორმები მუშაობს უკვე კარგი ხანია და არა მარტო მუშაობს, არამედ კარგადაც აღსრულდება. ამიტომ გადავდოთ ახლა ეს ნაწილი გვერდზე, ამიტომ კონკრეტული საკითხი გვაქვს, კონკრეტული საჩივარია. ერთ-ერთი ვინც როგორც ნახეთ TV პირველს წარმოადგენს ამ სხდომაზე არის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი და მოისმინეთ მისი განცხადებაც, რომელიც პოლიტიკური განცხადება არის კახა ბექაურისთვის და მან მოუწოდა მხარეს, რომ პოლიტიკური შინაარსის განცხადებები, სადაც ნოდარ მელაძემ ილაპარაკა კრიტიკული მედიის მძიმე სამუშაო პირობებთან დაკავშირებით არ არის კომისიის ფორმატში განსახილველი. გრძელდება TV პირველის წინააღმდეგ ქართული ოცნების საჩივრის განხილვა კომისიის სხდომაზე. ამ საკითხის დასრულების შემდეგ უკვე კომისია გადავა ტელეკომპანია ფორმულას წინააღმდეგ და ასევე მთავარის წინააღმდეგ წარმოდგენილ თითქმის იდენტური შინაარსის საჩივრებზე.